სასამართლომ ტაქსის მძღოლი ქალის სექსუალური შევიწროების გამო სამართალდამრღვევად ცნო. შემთხვევა თბილისში ვასილ ბარნოვის ქუჩაზე მოხდა. ქალი ფორმულასთან იხსენებს, რომ ტაქსის მძღოლმა მანქანა შეანელა და გარეგნობასთან დაკავშირებით რეპლიკა უთხრა. დაზარალებულის ინფორმაციით კაცი სასამართლო პროცესზე ამ ფაქტის უარყოფას შეეცადა. სოფო გოგსაძის თქმით, სასამართლოში ის კაბა ეცვა, რომელიც შემთხვევის დროს ტაქსის მძღოლმა კი პროცესზე უთხრა ეჩვენებინა მისი სიგრძე. მამაკაცი ადმინისტრაციული კოდექსის 66 მუხლით დაჯარიმდა, რაც საზოგადოებრივ ადგილებში პირის მიმართ არასასურველი სექსუალური ხასიათის ქცევას გულისხმობს, რომელიც მიზნად ისახავს ან და იწვევს პირის ღირსების შელახვას და ქმნის მისთვის დამაშინებელ მტრულ, დამამცირებელ ღირსების შემლახველ ან შეურაცხმყოფელ გარემოს. მსგავს პრეცედენტებს და ამ პრეცედენტების გაშუქებასაც და ამაზე საუბარსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყველა ადამიანისთვის, რომ პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვიცოდეთ, როგორ მოვიქცეთ და მეორე რიგში იმ ადამიანებმა, ვისაც სურვილი აქვთ, რომ ესეთი საქციელი ჩაიდიონ სხვების მიმართ, იცოდნენ, რომ აუცილებლად პასუხს აგებენ იმისთვის, რასაც ამბობენ და იმისთვის, რასაც აკეთებენ.